საუბრობთ პირდაპირ ეთერში და წარმოგიდგენთ გადაცემის მომდევნო სტუმარს. შემოგვირთა ლურჯი ფარის საქართველოს ეროვნული კომიტეტის თავმჯდომარე მანანა თევზაძე. დილომშვიდობისა. მადლობა გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. ემზადებით ძალიან მნიშვნელოვანი კონფერენციისთვის, რომელიც როგორც გადაცემის ასახვაში აღნიშნეთ, 24 და 25 ივნისს ჩატარდება თვარცდები. გვიანბეთ უფრო კონკრეტულად ამ შეხვედრის მიზანი. Ях, პირველში დიდი მადლობა მესამეებს, მენელებს, მაყურებლებს. ეს არის ორდღიანი კონფერენცია, როგორც თქვენ აღნიშნეთ, თემატიკით კულტურული მემკვიდრეობის დაცვა ოკუპირებულ ტერიტორიებზე, საქართველოს და საერთაშორისო პრაქტიკა, გამოცდილება. ეს არის საერთაშორისო კონფერენცია და ხაზგასმით მინდა აღნიშნო ეს, იმიტომ რომ ამ თემაზე ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა ზოგადად წლებია მიმდინარეობს. ღონისძიებები და არაერთი კონფერენცია გამართულა, თუმცა დღევანდელი, წლევანდელი ეს ღონისძიება არის პირველ ესეთი საერთაშორისო მასშტაბური. კი, იქიდან გამომდინარე, რომ აი დღევანდელ დღეს პირველ პროგრამის პირველ დღეს წარმოდგენილი არის საერთაშორისო მომხსენებლების მთელი წრე, ესენი არიან ის ადამიანები, რომლებიც აკადემიურ სივრცეში ძალიან ცნობილი არიან საერთაშორისოდ და იკვლევენ სწორედ ჰააგის კონვენციის, ანუ შეარაღებული კონფლიქტის დროს მემკვიდრეობის დაცვის თემებს. როგორ ფორმატში ჩატარდება კონფერენცია? ხო, აი სამწუხაროდ სრულად ონლაინ ტარდება, თუმცა დაგეგმილი იყო შარშან ამ დროს ჩატარება, შემდეგ გადაიდო იმის იმედით, რომ ძალ შევხვდებოდით, თუმცა მაინც ესე მოხდა, მაგრამ ძალიან დიდი მხარდაჭერა აქვს. ეს იყო შოთა რუსთაველის ფონდის, სამეცნიერო ფონდის პროგრამა შარშან, რომელზეც ჩობინაშვილის ინსტიტუტმა ხელოვნების ისტორიის კვლევის და ძეგლთა დაცვის ეროვნულმა ცენტრმა შეიტანა განაცხადი. პროგრამა იყო სპეციალურად მიძღვნილი კვლევებისთვის და ღონისძიებებისთვის ოკუპირებულ ტერიტორიების თემაზე და ჩვენ ლურჯი ფარი ვიყავით პარტნიორი ამ ვართ პარტნიორი და აი ერთობლივად დაიგეგმა სწორედ ეს ღონისძიება, რომლის ფარგლებშიც როგორც თქვი წარმოდგენილი იქნება როგორც საქართველოს მაგალითები, ისე ვქოთ ჩვენ სამეზობლოდან ხო, უკრაინელი არაერთი მომხსენებელი წარდგება და ასევე ვინ იქნებიან ზოგადად მომხსენებლები? დიახ, მოგახსენებთ, ესე იგი აი სწორედ ამ თემაზე, რაც არის უშუალოდ ოკუპაციის პირობებში მემკვიდრეობის დაცვა და საგანგებო სიტუაციებში და კონფლიქტებში, ამ თემებზე ისაუბრებენ საერთაშორისო ლურჯი ფარის პრეზიდენტი პროფესორი პიტერ სტოუნი, რომელიც არის იუნესკოს კათედრის ხელმძღვანელი ნიუკასლის უნივერსიტეტში და წლებია, ათწლეულებია ამის მუშაობს და იკვლევს ამ თემებს. ასევე ჩვენი პარტნიორი ორგანიზაცია პენსილვანიის უნივერსიტეტის მუზეუმი და მემკვიდრეობის დაცვის ცენტრი, რომლების ამ ცენტრის ფოკუსიც არის ზუსტად კონფლიქტი და კულტურა და მათ ასევე 10 წელია დაახლოებით აქვთ პროექტები სირიაში, ერაყში, ავღანეთში და სხვა ისეთ ქვეყნებში, სადაც ნახეთ ჩვენ მართ მომსწრე კულტურული მემკვიდრეობის განზრახთო განადგურების, დიახ, და მათი ინტერესის სფერო არის საქართველოს და ამ ცენტრის წამყვანი სპეციალისტები ასევე იქ ჩაერთვებიან დისკუსიაში. ერთ-ერთმა მათგანმა ზუსტად 2 წლის წინ აქ კვლევაც კი ჩაატარა აფხაზთან დევნილე შორის მანიკვლია სწორედ აი ეს კულტურული დანაკარგის და აი მემკვიდრეობასთან მათი მიმართების და ხო ეს ასპექტები და ისიც ასევე როგორც თქვი ჩვენი კოლეგები იგივე ეს არის მეიდანის მუზეუმის დირექტორი იჰორ ბაშოვილო, რომელიც ასევე არის მუზეუმების საერთაშორისო საბჭოს მენიათ, ეს არის იკომი, იკომის ესეთი კომიტეტია, მედეგი მუზეუმების კომიტეტი და ზუსტად აი კატასტროფის სიტუაციებში მემკვიდრეობის დაცვაზე მუშაობს და ის წარდგება ასევე საინტერესო კვლევით, რომელიც კიევში თავის დროზე მეიდანის დროს განვითარებულ მოვლენებს და მაშინ მემკვიდრეობის საფრთხეებზე ისაუბრებს და ასევე უნდა აღნიშნო ყირიმიდან დევნილი მკვლევარები, რომელიც ახლა კიევში
აგრძელებენ მუშაობას და ისინი ისაუბრებენ ანექსირებულ ყირიმში კულტურული მემკვიდრეობის დაცვის პრობლემებზე. ეხლა საქართველოდან საქართველოდან ჩვენ მე და კალტონ ემა კანლის ასევე ნიუკასლის უნივერსიტეტიდან გვექნება ერთობლივი პრეზენტაცია. ეს არის ჩვენი ერთობლივი კვლევის შედეგი, რომელიც ჯერ წინასწარული ვთქვათ შედეგებს წარმოადგენთ. ეს გულისხმობდა შიდა ქართლში, ანკბროლში და ქართლში, ცხენოლის რეგიონში არსებული მემკვიდრეობის დაცვის საკითხებს და ჰაგის კონვენციის შესაბამისი მუხლების ამოქმედების შესაძლებლობებს, აი ამ მიმართულებით უფრო საერთაშორისო სამართლის ჭრილში. მაგრამ ან მეორე დღეს კიდევ რა თქმა უნდა ძალიან ბევრი მოხსენებელია ქართველი ისტორიის ინსტიტუტიდან, ხელნაწერთა ეროვნული ცენტრიდან და ისინი უფრო მეტად კულტურულ ეთნოლოგიურ და კულტურულ ასპექტებს შეეხებიან ჩვენი მემკვიდრეობის რამდენად მნიშვნელოვანია ზოგადად ამ ტიპის კონფერენციები ინფორმაციის გაცვლის და რეალურად საქმის კეთების თვალსაზრისით? ხო, აი მე მაგტომ დავიწყამით, რომ ძალიან აღსანიშნავია ეს ფაქტი, რომ საერთაშორისო სწორედ იმიტომ, რომ მართლაც აქ მოხდება ამ პრაქტიკის, ამ თუნდაც აკადემიაში დაგროვებული კვლევის შედეგების გაცვლა. და მეორეც ეს პუბლიკაციები, რომელიც მოყვება ხოლმე კონფერენციას და ამ შემთხვევაშიც არ იქნება გამონაკლისი და ორენოვანი პუბლიკაცია, წარმოდგენილი მოხსენებების დაიბეჭდება და გავრცელდება და ვფიქრობ ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, რომ იგივე ჩვენ რასაც ვთქვათ გული შეგვტკივა, ვიკვლევთ ხომ თქვით, რომ ადრეც ბევრი იყო ასეთი კონფერენცია ყოფილა, მაგრამ არასოდეს ეს ვთქვათ არ გადიოდა ისე მასშტაბურად ფარგლებს გარეთ. ახლა მეც რომ ვახსენეს ჩვენი პრეზენტაცია, რასაც კვლევას ვატარებდით და შემდეგ უკვე წერდით ამ შედეგებს, ძალიან მწირია ინგლისურენოვანი პუბლიკაციები წყაროები ჩვენ შესახებ, იმიტომ რომ ფაქტიურად არაფერი ეს არ აკადემიურ საერთაშორისო აკადემიურ ჟურნალებში ამ შემთხვევის შესახებ არ იციან. მისგან განსხვავებით, რომ ვთქვათ, რაც მოხდა თავის დროზე ბალკანეთში, ხო, იუგოსლავიის კონფლიქტის დროს, იქაც ძალიან ბევრი დიდი ზიანი მიადგა მემკვიდრეობას. ამაზე წლებია, ახლა კი გასაგები უფრო მეტი დროც არის გასული, მაგრამ წლებია მკვლევარები მუშაობენ და ახსენებენ. ხო, და ამ მიმართულებით გარკვეული ბერკეტები გვაქვს, არის ეს კანონმდებლობა ერთი, რამდენად რეალისტურია მათი ამოქმედება ჩვენ სასიკეთოდ, თუმცა ამაზე კვლევა და ინფორმაციის საერთაშორისო საზოგადოებაში გავრცელება უნდა ხდებოდეს და სწორედ ეს დაისახა მიზნად ხო ჯუბნაშვილის ინსტიტუტმაც, რომ ერთხელ საბოლოოდ იქნება აი გაგვერღვია და გავსულიყავით უფრო ისე ვთქვათ საერთაშორისო მასშტაბზე და ამოხარული გიუცხით თქვენეს შეძელით. საკითხი ეხება საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებს და საინტერესოა, რომელ მონაცემებზე დაყრდნობით მოხდა საკითხის განხევა? რა თქმა უნდა, ეს მნიშვნელოვანია, თქვათ, რომ ერთ-ერთი მოხსენებელი ასევე მედია მონიტორინგის ანგარიშსაც წარადგენს დღეს ქართველი. ანუ ძირითადად, რა თქმა უნდა, ეს ხდება სხვადასხვა მეორადი მონაცემებზე დაყრდნობით, ძირითადად სატელიტური მონაცემები არის. თქვათ, 2008 წლის ომის დროს მოგეხსენებათ, რომ საერთაშორისო სატელიტურმა ორგანიზაციამ გადაიღო ფოტოები და იმის მიხედვით ხდებოდა იმ მომენტში სწორედ იმ ადგილების იდენტიფიცირება, სადაც ვთქვათ იყო ძეგლები და ვთქვათ ჩვენი მხარე აცლებდა კოორდინატებს ამ ორგანიზაციას და ითხოვდა ფოკუსირებულად იმ ადგილების გადაღებას და მაშინ მოხერხდა აი ამ პირველადი ზიანის ესე დაფიქსირება. რა თქმა უნდა, ჩვენ დღემდე გვაქვს ეს ფოტოები და ამის საფუძველზე ვახდენთ უკვე შემდგომი ზიანის დაფიქსირებას, იმიტომ რომ აი მოკლედ რო გითხრათ, ხო, ჩვენი დაკვირვების ანუ მოყევით და 2008 წლის ამ სატელიტური ფოტოების გადამოწმება უკვე მოხდა შემდგომი ფოტოებით სატელიტური ასევე.
და ნახე ცავალალო სიტუაცია. ხო ეს ისე დაც ვიცოდით მედიიდანაც ძალიან ხშირად იქაურ მედიიდან ეს კიდევ ერთი წყაროა. ისმის ის ძუდი ამბები რაც არის, ხო, იგივე ამ სოფლების გასწორება მიწასთან. Ай кахали მშენებლობები, სხვადასხვა სამხედრო დანიშნულების ობიექტების აგება, იქნება ეს თუ სხვა ტიპის საცხოვრებელი სახლები, თქვათ უზარმაზარო და უძველეს ქართულ სოფელ ერეთში, ასევე იგეგმება და მიმდინარეობს ნაგავსაყრელი მშენებლობა და სხვა და სხვა. Ამიტომ ეს ფოტოები საშუალებას იძლევა, ვთქვათ, ნახოთ დროში და გამოვყოთ აი რამდენიმე ტიპის დაზიანება, ხო, რაც ვთქვათ, ერთია რაც დაზიანდა იმ მომენტში, უშუალოდ და სავარაუდო დაზიანებას. შემდეგ, ხო, მეორე არის დიახ, რაც უკვე აი განგზობეთ ამ 12 წლის მანძილზე შეგვიძლია ნახოთ რაც მოხდა მერე სხვადასხვა ტიპის მიწათსარგებლობის შედეგად, ხო? და მესამე არის უკვე ის პოტენციური საფრთხე, რასაც ვაფასებ დღეს იქიდან გამომდინარე, რომ ვთქვათ, ვუყურებთ და ვზომავთ რა მანძილია იმ ახალი აგებული სამხედრო ობიექტებსა და იქ დარჩენილ აი ძეგლებს შორის, რომლებიც გადაურჩა და ვთქვათ, არ არის დანგრეული. აი ეს იცით რა მაინტერესებს, რა ბერკეტი აქვს საქართველოს იმისთვის, რომ დავიცვათ ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებული ჩვენი უნიკალური ძეგლები, მაშინ როდესაც აქ თბილისშიც და თბილისთან ახლოსაც ის რაც ჩვენს კონტროლირებად ტერიტორიაზე იქაც კი ხელში გვენგრევა და თვალწინ გვენგრევა ტაძრები. Რა არის რისი მოლოდინი გაქვთ, იმიტომ რომ ერთია, როდესაც პრობლემის იდენტიფიცირება ხდება და მეორე, როდესაც იწყება უკვე ზრუნვა ამ პრობლემის მოსაგვარებლად. თქვენ გადადგით ნაბიჯი ამ კონფერენციებით, ყველაფრით ცდილობთ, რომ საზოგადოებას ხმა მიაწვდინოთ მსოფლიოს, მაგრამ მოლოდინი როგორი გაქვთ? მაგახსენებთ, რა ვიცი, ხო, რა თქმა უნდა, ძალიან ესეთი სურათი დახატეთ და რეალური სურათი არის. სამწუხარო და ესე არ ვეჭარ. კი, თითქმის აი რომ ამობ ხოლმე, რომ ჩვენი ორგანიზაცია მუშაობს კატასტროფის და საგანგებო სიტუაციაში მემკვიდრეობის დაცვაზე, თითქოს ისედაც სულ ყოველდღიურად არ იყოს საგანგებო სიტუაცია, მაგრამ ჩვენ რაც შეგვიძლია რომ გავაკეთოთ აი ოკუპაციის ხაზს მიღმა არსებულ მემკვიდრეობის დასაცავად არის რეალურად ძალიან ცოტა. ხო, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ეს არის საერთაშორისო საზოგადოების ინფორმირება, იმ საერთაშორისო ხელშეკრულების კონვენციების ამოქმედება, რომელიც არსებობს და ეს არის გითხარით ჰაგის კონვენცია, 54 წლის კონვენცია და მისი განსაკუთრებით მისი მეორე მუხლი, უფრო კიდევ ოქმი, რომელსაც მიერთებული ვართ და ასევე როგორც თქვი ცდილობა რომ ფართო საზოგადოებაც იგივე აკაური და საერთაშორისო და ჩვენი იქ დარჩენილი მოქალაქეებით ასევე მათ ყურამდეც მივიდეს თუ რამდენად მნიშვნელოვანი, რამდენად საკაცობრიო ღირებულების არის ეს მემკვიდრეობა და რომ ის არ უნდა გახდეს განგებდაზიანების სამიზნე. იმედი მაქვს რომ თქვენ სხვას მსოფლიო გაიგებს და რაღაც აღშფოთების გარდა კიდევ რაღაც და იმ სახის დახმარებას გაგვიწევს. ხო, ეს არ არის მარტო ჩვენი ეს პრობლემა, ეს ზოგადად საერთაშორისო იგივე ზოგადად პოლიტიკურ დღის წესრიგში შესაკითხი უნდა დადგეს ჩვენ საგარეო საქმეთა სამინისტროს ხაზი სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციებთან თანამშრომლობის და მრავალმხრივი თანამშრომლობის ფარგლებში სუდკას ეს საკითხი, თუმცა კიდევ უფრო უნდა გააქტიურება და ძალიან კონკრეტულად მითითება იმ მუხლებს და დებულებებს, რომლებიც შეიძლება რომ საქართველოს გამოიყენოს და მეტი შეძინოს ანუ რეალური ნაბიჯი გადადგას. და აი ამ პრობლემების მოგვარების გზებზე საუბრობთ თქვენ და ლოგიკურად მივედით თქვენს ორგანიზაციამ და ეს არის ლურჯი ფარის კომიტეტი. საინტერესოა, რამდენი წელი არის საქართველოში ფუნქციონირებთ და ძირითადი მიზანი რა არის თქვენი? მაგასთან ლურჯი ფარი ეს საერთაშორისო ორგანიზაცია და ჩვენი ეროვნული კომიტეტი, რომელიც აღიარებულია საერთაშორისო ქსელში,
არის ჩართული დაფუძდა 2013-ში. რეალურად 2015 წლიდან უფრო აქტიურად დავიწყეთ მცირე პროექტებით მუშაობა და ეს შეეხებოდა ძირითადად და დღემდე მუშაობთ ორი მიმართულებით. ეს არის უბრალოდ ერთი ძირითადი ფოკუსია, როგორც თქვი, კულტურული მემკვიდრეობის დაცვა საგანგებო სიტუაციებში, კრიზისებში, იქნება ეს ადამიანური მიზეზით წარმოქმნილი თუ ბუნებრივი კატასტროფების შედეგად დამდგარი გადაუდებელი სიტუაციები და აი სწორედ ამ კონფერენციას ჩავამთავრებთ, გვაქვს ესეთი პირველი წრთნა ერთობლივი ეროვნული გვარდიის მიწვევით მონაწილეობთ საგანგებო სიტუაციების სამსახურის და ეროვნული გვარდიის ერთობლივ წრთნაში, სადაც ჩვენი კომპონენტი ანუ კულტურული მემკვიდრეობის დაცვის კომპონენტი იქნება ჩართული, ეს არის სიმულაციური, ეს ხანძრის სცენარი არის, კი, რეალური და იქ ვეცდებით, რომ აი ასტალოთ ამ პირო მორეაგირებს თუ როგორ შეიძლება, რა შეიძლება, რა საფრთხე შეიძლება დაემუქროს ძეგლებს, უძრავს, მოძრავს ასეთ დროს და რა როგორ უნდა მოახდინონ რეაგირება. Реалურად ამ მიმართულებით მუშაობთ უფრო აქტიურად და ერთ სიტყვე უბრალოდ გორის პროექტზე, გორის ისტორიულ ეთნოგრაფიულ მუზეუმში ვახორციელებთ საერთაშორისო ფონდ ალიფის მხარდაჭერით პროექტს, რომელიც გულისხმობს სწორედ შიდა ქართლში, არა მხოლოდ გორში, შიდა ქართლის მუზეუმებისთვის აი ამ უნარების გაძლიერებას თანამშრომლების ცნას იქნება ეს აი პირველადი დახმარების თემაზე, ანუ დახმარება კულტურული მემკვიდრეობისთვის. თუ ასევე ჩვენ მართან ერთად ვქნით პირველად საგანგებო სიტუაციებისთვის ატყობნის და რეაგირების გეგმას. ძალიან კარგი. თან გამომდინარე, რომ ასე ვთქვათ, ომგამომლივი მუზეუმია და ძალიან ცოტა და საერთოდ ძალიან არ აქვს კულტურულ ინსტიტუციებს დღესდღეობით ეს დიგეგმები, ეს იქნება რაღაცნაირად პირველი პრეცედენტი, რომ ერთობლივად ყველა უწყების ჩართულობით დავამუშავებთ, რა თქმა უნდა, ჯერ რისკების შესწავლის ეტაპზე და შემდეგ უკვე კონკრეტული რისკების და რისკების სცენარების მიხედვით ამ გეგმაში ჩაიდება რეაგირების გეგმები და თანამშრომლებს მომზადდებიან და წარმატებებს გისურვებთ. Ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის და სტუმრობისთვის. მე ჩვენს ტელემოყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმარი გახლდათ ლურჯი ფარი საქართველოს ეროვნული კომიტეტის თავმჯდომარე მანანა თევზაძე. მცირე ვიდეო რგოლის შემდეგ კი მომდევნო თემით დაგებრუნდებით. დაგვალოდით.